Russetis Gavlina Ashkarat Gazardiliam, Satori Radio, America's Miss Webcord, Doctor Andrew Kachinstan interviews a corner spot subject as if the Shirusetis Achland rules the Saubrises, Kachiski Agnishnams from Sakatol Shoriat as Ravatsli, Soma Gargols, Russetis, Surtier Tobes, Miss Mesobel Cognapton, Ziani Miarena, Tunzabolo to a Biscanmol, Vashikan with Arabul Mamov, Nebada, Desturam, Russetis Gavlina, Izerdeba. Kachinsi, America's Mir Russetis, Sanatol, Sakatols, that Mobazit Saubrups, the Agnishnams from Sakatol Sakit Shimoskos, the Obama's administration, Shoris Gans probably Hedua. Esimas არნიშნავს, რომ მოსკოვთან სხვა საკითხებში თანამშრომლობა უნდა შეწყდეს. საქართველოს მომავალს კი კაჩინსი ასე ხედავს. Ახლო მომავალში საქართველოს ტერიტორიული პრობლემების მოგვარება არ მოხერხდება. Ამის ნიშნები ჯერ არ არსებობს. Მე ვშიშობ, რომ ჩვენ ამ პრობლემასთან ერთად ცხოვრება კიდევ დიდხანს მოგვიწევს. Და ეს არის ობამას ადმინისტრაციაში განხილვისა და მსჯელობის საგანიც. Mestis Rayon Shikla Uamindobad, Gilzeo Kachavid Nengaremus, that's a specialist, a geologist, the Sakzao Department, the Armament Genle, which Uberis Temis, Tertmet Sopol Shadi Devil of Dinner and Xebida Hidebizai, Mestis Kamgabis Kanskadavit, Arkenti Sam Shawabi, I mean this Kam Jobisabisham, the Dites of Masaklova, Sashizon, and Bidaneva Kuirepulia. Shimit of a bully or Sartulian is Sahlisk Edelichamo in Grain, incident, Gushing, Vian Ramit Mokashem, Hoysat, the Samshul, Samsahulistanam, Shomlebi, and Mobilizabuli, Police Moetan Zet, Velit Pilis, Gamgeo, Bizarro, Matgen, Bits Mibne, Tasha Bulebi, Aradia. Toebuli sahliyat xore bichin dara vinar xore usan skar playerari ramsawari aygari ra uktis kalu bitha. Aatse raikne ban theli sahle biyesi yari gana esaike tasi. Chani sahle chasen gomare uva shiya da. Pirde biyanda ra uits ra uilo debi traga saikne. Chamo inshallah sahlis pasadis mukhare agnishnoli shenu bari sawari uli arikhan debari ba agdinas. Mitoebuli amisa kutre bis mier. Atomtam მომიჯნავით ცხოვრობს ერთი ოჯახი, რომელსაც გამგებლობა შესთავაზებს კირის საკუთრების ოთახის დაგმოყოფილებას. შემთხვევის ადგილზე მოსვლის დროს აღმოჩნდა ორსართულიანი მიტოვებული სახლის კედელი განმონგრეული დაახლოებით 25 კვადრატზე, დაშავებული და დაზარალებული არავინ არ არის. Ადგილზეა გამგებობიდან გამგებელი, მისი შესაბამისი სამსახურები მიმდინარეობს პრობლემის აღმოჩენით. Ძლიერი წვიმის შედეგად თბილისის ქუჩები დატბორილია. გაგარინის 9 ნომერში მდებარე საცხოვრებელ სახლსა და ავტოსამრეცხაოში წყალი შევიდა. Შენობების მესაკუთრეების არ არის შესახებ. Არჩივია სინოპტიკოსების თქმით, საქართველოში უამინდობას კავკასიის ჩრდილოეთიდან გავრცელებული გრილი და ნოტიო, ასევე შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გარემონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედება განაპირობებს. Რო გამოშვებით ნალექი, მათი თქმით 24 ივნისამდე შენარჩუნდება. Temperatura მოიმატებს უკვე 19-20-დან განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში 20-ში უკვე ველოდებით 35 გრადუსამდე ტემპერატურის მომატებას, მაგრამ ღამისა და საღამოს საათებში ისევ მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლებელია სეტყვაც. Უნალექო ამინს ფიქრობთ 21-ში და 22-დან ისევ ხანმოკლე ხასიათის წვიმა უნდა იყოს. Salome Zurabishvilma, Ekaberidzis talk show-ში საუბრისას ალიანსის დაშლის შესახებ საკუთარი მოსაზრება გამოთქვა. Საქართველოს გზის ლიდერის თქმით, ალიანსის ცვლილებებზე ერთ-ერთი მიზეზი პარტიული ინტერესების წინა პლანზე წამოწევა და ტაქტიკურ საკითხებზე საერთო ხედვის ნაკლებობა იყო. Zurabishvilma გადაცემაში საკრებულოს საკითხის შესახებაც ისაუბრა და თქვა, რომ საკრებულოს ოპოზიციისთვის არის საშუალება დაიცვას საზოგადოების ინტერესები და მეტნაკლებად შეცვალოს ვითარება. Salome Zurabishvili ალიანსის დასრის მიუხედავად, მთავარ მიზნად ხელისუფლების ცვლილებას ყოფილი პარტნიორების საერთო სამოქმედო
საზოგადო გეგმად კვლავ განიხილავს. ხშირად დგება პირველ პლანზე რაღაცა პარტიული საკითხები. არა, მე აქ არ ვლაპარაკობ ამბიციებზე, მაგრამ პარტიული საკითხები, ესე იგი, აქაც იყო ალბათ ლაპარაკი იმაზე, შეიქმნას ერთიანი პარტია უფრო. იყო ინტეგრაციაზე საუბარი, მაგალითად დავით გაფრინძე იყო ინტეგრაციის მომხრე. თუ ყველა წავიდეს თითო-თითო თავისი პარტიის გაძლიერებაზე. შეიძლება დაშლაც იყო აჩქარებული, შეიძლება ინტეგრაციის უცებ მოთხოვნა იყო აჩქარებული. და ალბათ ერთმანეთთან უფრო მეტი მუშაობა პოლიტიკურად იქნებოდა ჩემის აზრით ყოველ შემთხვევაში საჭირო. ლიდერის ფაქტორიც იყო, რადგანაც აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ვის შეუძლია ამ ადგილობრივ არჩევნებში და მეტად რე მერობის არჩევნების ფორმატში გამოიმარჯვოს, რადგანაც ეს არჩევნები ბოლოსდაბოლოს იყო ერთადერთი მიღწევა იმ 9 აპრილის გამოსვლების. ეს იქნება ადგილი, სადაც გამოჩნდება ვინ არის რეალური ოპოზიცია, ვინ არის ნაკლებად და იქ ბევრი სამძოვრელი არის თუნდაც იმისთვის, რომ გამოვიტანოთ ყველა ის ციფრები, რომ ხელისუფლებამ და თბილისის ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში ვეღარ გააკეთოს და არ ჩათვალოს, რომ შეუძლია ის ფული, რაც დღეს დარჩენილი არის სახელმწიფოში და ეს არის ძალიან ცოტა, იმიტომ ძალიან ცუდ დღეში არის დღევანდელი ჩვენი ფინანსები და მე შეიძლება ამაზეც ვილაპარაკოთ, რომ აღარ იხმარონ ეს როგორც მათი პირადი ყულაბა. არ ვამბობ, რომ ჩვენ ახლა საკრებულოდან სასტაულებს მოვახდენთ, მაგრამ სადღაც ხო უნდა იყოს ერთი ადგილი, ერთი ხმა და ერთი ადამიანი, რომელიც სიმართლეს ამბობს. პიტერ სემნები საქართველოს ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში თბილისის მორიგის სამუშაო შეხვედრით ესტუმრა. ვიზიტის ფარგლებში ევროპელი დიპლომატი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს დავით ბაქრაძეს და რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრს თემურ იაკობაშვილს, ასევე აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს შეხვდება. მხარეები ოკუპირებულ ტერიტორიებსა და ამასთან დაკავშირებით სახელმწიფო სტრატეგიის შესახებ ვისაუბრებენ.